ვახო მეგრელიშვილია ჩვენი სტუმარი, არ გვაქვს ბევრი დრო, ამიტომ მინდა რომ ძირითადად თქვენ დაგითმოთ. თავიდან ბოლომდე პროცესში ამბობდით, რომ თქვენი მისია იყო დაგენახათ, ვინ რა არ გააკეთა შეთანხმებისთვის. გაქვთ კაფიო პასუხები ამ თქვენივე დასმულ კითხვებზე? Ну, ჩემთვის კი პასუხები გაცემულია, თან პროცესი დასრულდა. Уф, გამარჯობათ. მივესალმები თქვენს მაყურებელს და თქვენ დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე პირველ რიგში იმას აღნიშნავდი, რომ ეს პროცესი როგორც იქნა დასრულდა და ნუ რაღაცნაირად იმედები აღარ უნდა გქონდეს, რომ ჩვენ საქმეს ვიღაცა გააკეთებს, მოვა რაღაცა გვიშველის დაგვალაგებს. Და ხო, ან მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მინდოდა, რომ რაღაცნაირად ეს ამ პროცესს შედეგი დაედო და შეთანხმება. Сад დაინახეთ პრობლემა, რომ არ დაიდო შედეგი. ხო, სად დავინახე პრობლემა? პრობლემა დანახული მქონდა ძალიან დიდი ხანია და თქვენთან ეთერებში და ყოველთვის მაგას საუბრობთ, რომ დანიელსონმა მაგით დაიწყო საერთოდ გუშინდელის შეხვედრა, რომ მთავარი პრობლემა ამ ქვეყანაში არის უნდობლობა. ანუ ადამიანები იმდენად არ უნდობით ერთმანეთს, რომ ფაქტობრივად რაღაც სიტყვებს ფასი არა აქვს და გვჭირდება მესამე პირები, რომ ჩვენი სიტყვები დაიმახსოვრონ, რას ვლაპარაკობთ, ხო? ასევე იმდენად არ გვენდობიან, რომ აუ მართლა ტელეფონების საკვაქა აკრძალული, ხო? ანუ მე ძალიან შეურაცხყოფილად გრძნობდი თავს. როდესაც ტელეფონს გართმევდნენ და ისე შედიოდით შეხვედრაზე. ხო, და ხო, რასაც გეუბნები, როცა მაგალითად დოკუმენტს გაცლიდნენ, რომ ეს დოკუმენტი არ გაჟონილიყო. ეს არ არის ნორმალური საზოგადოების პოლიტიკური ელიტა. ანუ ერთმანეთში კი არ არის უნდაბლობა, ისინიც მოდერატორებიც არ გენდობიან. ხო, მაგას მიძახი ზუსტად. პაპუასები ვიყურებენ, თქო, ანუ ჩვენ რაღაც აპუასები ვართ. კი ბატონო, თქვენ რა აჩვენეთ, რომ არ ხართ ამისთვის? ხო და ვერ ვაჩვენეთ, რომ არ ვართ. მე შევეცადე, უბრალოდ, რა ვიცი, შევეცადე, რომ მაქსიმალურად რაღაცნაირად ყოფილიყავ ისეთი, რომ თუ რამე შესაძლებელი ყოფ ჩემი თავი დავასახელე, როგორც ერთადერთი მოწადინებული, რომ ეს შეთანხმება რამე ფორმით ჩემს გარიყო. თან ყველანაირი წინაპირობა იყო ამისთვის. უკეთესი დოკუმენტი იყო ჩემი აზრით მომზადებული, ვიდრე წინა ვერსიები იყო. თქვენ წინა ვერსიები ნანახი არა გაქვთ და აქედან გამომდინარე მსჯელობთ. მათ შორის პროცესი იყო გავლილი, ანუ დანიელსონმა უკვე იცოდა კონკრეტიკა, თქვათ, ვინ რა მხარეს შეიძლებოდა, თქვათ, რაზე შეიძლებოდა წასულიყო. და ფაქტობრივად მე გამიჩნდა განცდა, რომ თუ საკითხი ესე იქნებოდა დაყენებული, ან ყველაფერი, ან არაფერი, ამ გადაწყვეტილებაზე პასუხისმგებლობის აღება მართლა ყველას მოუწევდა რა ისეთ. თუმცა აი თქვენ იყავით ერთადერთი, ვინც სად იყო ხელი მოეწერა ამ დოკუმენტისთვის, უბრალოდ ის ერთ-ერთი კაცის ხელმოწერას არ არის. არა, ერთი კი არა, საერთოდ ყველას უნდა მოეწერა, ანუ კონსენსუსი. ხო, მაგრამ მოცემულობა რა იყო? რას გულისხმობ? ანუ იქ ადგილზე თქვენ ამბობდით მხოლოდ, რომ სად იყავით, დანიელსონის დოკუმენტზე მოგეწერათ ხელი? ანუ ამ ეს შეთანხმება, რომ ხელმოსაწერი იყო, მე ამაში დარწმუნებული ვარ. ეს ხელმოწერა, ანუ რითი დაკორექტირდებოდა პატა მცირედით, ეს სხვა თემაა, მაგრამ ეს გუშინდელი შანსი ხელიდან არ უნდა გაგვეშვა. ჯაფარიძე ამბობდა, რომ ოცნებას არ მოსწონდა ის პუნქტებიც, რომელიც ჩვენ მოგვეწონა, ის სამი პუნქტი. ოცნება თქვენ კი ამბობთ, რომ ოცნება მზად იყო ხელმოსაწერად? Да, ოცნებას არც, აი მაგალითად წარმოიდგინეთ, აი ზუსტად რა, ანუ ნახევრად სიმართლე რო არიყოს რა, ოცნებას ჰქონდა თავისი შენიშვნები. ანუ უამ ყველა პუნქტას დაკავშირებს შეიძლება ქონდეს შენიშვნები, მაგრამ მათი პოზიცია იყო ასეთი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს შენიშვნები და თუ გაინტერესებთ, გეტყვით არგუმენტებს რატო და ეს არგუმენტები მილიონჯერ ჰქონდათ ბანამდეცნა თქვამი და მოსმენილი ჰქონდა ეს არგუმენტები ბევრჯერ, მიუხედავად ამისა, ჩვენ ამის გამო ამ ეს არ შეუშლის ჩვენ ხელმოწერის გადაწყვეტებას. ხელს მოვაწერთ. დავით. ანუ ამ პოზიციით იყო ქართული ოცნება. აში რატომ თქვა დანიელსონმა, რომ არც ერთი პარტია არ აწერს დოკუმენტს? ხო, საქმე მაგაში იყო, რომ აი ზუსტად ეს თამაში მიდიოდა, რომ აი ჩვენ რომ მოვაწეროთ, თქვენ მოვაწერთ. მაშინ ოპოზიცია და ხა მე ამის გამო ეს მინდა, ეს მინდა, ეს მინდა. იქით იმათაც რაღაცა უჩდებოდა, თქვით, ანუ სიტუაცია ხო საბოლოო ჯამში არის სურვილზე დამოკიდებული, გინდა შეთანხმება თუ არა, მაგალითს გეტყვით რა. არავის არ უნდა შეთანხმება. ჩემი არის მაგალითი სალომე სამადაშვილმა ერთ-ერთ მომენტში შემოგთავაზა ალტერნატიული წინადადება, რომელსაც შეეძლო მართლა ჩემი აზრით განიმუხტა იქ სიტუაცია სურვილის არსებობის შემთხვევაში. შემიძლია დავასახელო. ანუ მაგალითად გიორგი რურუას кейსი, რომ განხილული ყოფილიყო იმ საკონსტიტუციო ამნისტია, ანუ იმ ამნისტიის ფარგლებში, რომელიც ეხებოდა 20 ივნისს, ეხებოდა ნიკამელიას და ასე შემდეგ. მე ეგრევე მხარი დაუჭირე ამ წინადადებას და მომეწონა რა, რომ ვინ არ დაუჭირა? ახო, ამ შემთხვევაში მაგალითად ქართულმა ოცნებამ დაიწყო, თქვათ, კონტრარგუმენტების მოტანა, რატო იყო ეს ტექნიკურად შეუძლებელი, რაღაცა რაღაცა. ანუ სურვილი, მაგას ვიძახი, ანუ ნება პოლიტიკური, შენ გინდა თუ არა რაღაცა ნაბიჯი გადადგა, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ფორმალური გაგებით,
ქართული ოცნება მაგიდაზე ფორმალური გაგებით კონსტრუქციული იყო სხვებთან შედარებით, მას არ ეტყობოდა, ანუ სხვაზე გადაბრალება უფრო მომდოდა, იმიტომ რომ მეორე მხარე ეშმაკობა როგორც ურაჯაფარიძემ. არ ვიცი ხა ეს ვირეშმაკობა, მაგრამ მოლაპარაკებების ესეთი ტაქტიკა, ანუ საბოლოო ჯამში არც ერთ ხარ შეთანხმება არ უნდა ხდებით. ვის მეორე ვერ შევარიგებდა დანიელსონი. შეწერვოდა შეთანხმების ჩაშლა. კი ბატონო. და ვინ მოახერხა, ყველა მას მოახერხა, ყველას როგორ გამოუვიდა. ხო, თავის ამომრჩევლს ნაციონალური მოძრაობა თუ ოპოზიცია ეტყვის, რომ აგერ ბატონო კლავ დამნაშავე არისო ხელისუფლება, ხელისუფლება თავისი მედია საშუალებებით თავის ამომრჩევლს ეტყვის, რომ აგერ ისე ოპოზიცია, რომელმაც და ჩვენ სინამდვილეში დარჩებით ისო კრიზისში. აი ეს არის შედეგი. თავად დანიელსონს რა შთაბეჭდილება დარჩა, თქვენ ქონდათ ცალკე შეხვედრა მასთან? არ მან ის ზოგადადაც გითხრა არაფერი მას არ დაუმალი. ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა არის ის, რომ მისი პოლიტიკური ელიტა აბსოლუტურად არენდობა ერთმანეთს, სრული უნდობლობა გვაქვს აი ამ სფეროში. ანუ დაპირისპირებული მხარეები ჩხუბობენ, ეს მაგიდაც იყო იმისთვის, რომ აი ეს საკითხები ხო მაგიდაზე გამარჯვების მანიშნებელია. ორი საკითხი იყო წყალგამყოფი. თანარჩენს მოდით შევხედოთ, ძალიან მნიშვნელოვანს, მაგრამ შეთანხმებისთვის ძალიან მნიშვნელოვანს, რომელსაც ისედაც ჩემი აზრით ხელისუფლებები ამისთვის უნდა იყვნენ, რომ ამ ტიპის რეფორმებს ატარებდნენ. შევხედოთ ორ საკითხს. ეს იყო პატიმრების თემა, ახალი არჩევნების თემა. კონსენსუსი შეიძლებოდა პატიმრებზე, მაგრამ ხელისუფლება არაფრით არაფერს არ დათმობდა ახალ არჩევნებზე, ხოლო ოპოზიციისთვის ეს ახალი არჩევნების თემაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ წარმოუდგენელი იყო აქ შეთანხმება? წარმოუდგენელი თუ სრულად არ გაქვს, თუ სრულად არ გაქვს რომ შენ დათმო და ეგ ლოგიკა გაიზიარო, რომ აგერ ეუთო, აგერ ევროკავშირი, აგერ მთელი მისი დელეგაცია გეუბნება, რომ ჩვენ ლეგიტიმურად ვცნობთ ამ არჩევნებს. ეს იმას ნიშნავს, რომ მაგ ნაწილში შენი პარტნიორები გეუბნებიან, რომ მაგ ნაწილში დაიხიე უკან და შენ ამას არ გებულობ. უბრალოდ არ გებულობ. რა არგუმენტი არსებობს, დიანა, მითხარით, ვინმე მამიხსენით? რა არგუმენტი არსებობს, ახლა ვინმე მარ მითხრას, რომ მე მომეჩვენა ახლა დანიელსონის ეს სიტყვები? ან იქ რა ვთქვი, ყველა იქ დამსწრე როგორ ჩუმად უსმენდა მის მონოლოგს. ანუ ეს ხო პირველად არ გვესმის და ეს ყოველ შეხვედრაზე გვესმის, დიანა, რომ ეს არჩევნების არის ასეთი, ჩვენ ასე ვუყურებთ, ჩვენ ევროპული დემოკრატია გვესმის პარლამენტში და რატო არ შედიხართ პარლამენტში? ანუ თუ ეს პრობლემები დანარჩენი არსებობს, მოდი ამაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს ხო ცხადია. მელიას გირაოს თემას მართლა ევროკავშირი იხდი და ანუ თქვა დანიელსონმა, რომ ევროკავშირში შექმნილი რაღაცა ორგანიზაცია, ნუ შესაძლებლობა, მაგრამ კიდევ შესაძლებლობა ხაღალზე წერია. ანუ ჩვენ ხო კონფლიქტის გამო ყავს ადამიანები ციხეში. ანუ ეს ადამიანები და ხო არ დაწყებულა ეს კონფლიქტი. ეს არის ამ კონფლიქტის სხვერპლები. ხო და ანუ ჩვენ თუ ეს კონფლიქტი გავაგრძელებთ, კიდევ სხვერპლები გვეყოლება მომავალშიც. კი ბატონო, მადლობა, არ ვიცი, რამდენად გასაგები იყო მონაწილეებთან საუბრიც მაყურებლისთვის. პროცესი როგორ მიდიოდა, ქართული ოცნება არ არის ჩვენს ეთერში, მერწმუნეთ, გვექნებოდა მათთან ძალიან ბევრი შეკითხვა. 6 საათზე შევხვდებით ერთმანეთს.